ჩემი დედა გავკეხე, არა. აა, კარგია. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ შოთი ქოქროიქსი და დღეს ჩვენ გადავიღებთ მეზობელის მე-17 ეპიზოდს. ნუ კაქტუსი. ნუ ტრეილერში იყო ბევრი რამ, მაგრამ ზოგი ბევრი და გამეთრიე. ბევრი და წამოიჭამე. ბევრი რამე შევამატეთ და ეხლა კი დატკბით ვიდეოთი. გავალ ერთი ოთახიდან. რა სიბინძურეა. რა ფერი შვილიშვილი მყავს იმ ფერის სახლი. ბებო საჭმელი არა ბებო საჭმელი სად არის? სად მიდგა კუხნაში თუ აქ? სამზარეულოში. გინდა ეგ ჭემი ახლა ჩემი კინო იწყება, ველური ვარდი იმას და ვუყურებ. ბებო დამიდგი საჭმელი ვჭამო. უი დღეს არა, რა ვაიმე, რაფერ ვერ აკეთებ. ბებო დაალაიქონ ვიდეო? რაც ხამდებიან ეს, მაგრამ მე რა ვიცი ახლა რა. მეგობრებო, მაგრამ მებნე. მეგობრებო, აუცილებლად დალაიქეთ და გამოეცდეთ არხი, ეს მე მაძლევს მოტივაციას, რომ გავაგრძელო ბევრი ეპიზოდები და დავდო ვიდეოები. რას გაძლევს? მოტივაციას. მაგრამ ანუ აა მოტივაცია. აუ, ნო, მალე ვიცი. ჩვენ წინაზე ადრე სხვანაირად იყო. იმიტომ ვერ ვდევდი ვიდეოებს, რომ ვითარება საქართველოში როგორიც არის. და ამიტომ თავისუფლება მიშას. ახლა თუ გადმოვე მაგ და გიჯენჯე მაგ შენი კაშნით. შენ გელაპარაკები. ვაიმე ბაღანებო, ერთი თქვენც ბლაყვები ხართ. არც მე რა მინდა იცი, არც ევროპა მინდა, არც საქართველო. მინდა იყოს დამოუკიდებელი. აი საქართველო მინდა დამოუკიდებელი იყოს. საჭმელი. აბა ვირთავა ბიძინას ხომ რამეს ვერ გავაგებინებ და რა ხო და ძალიან შეჭირდა და დღეს რა გვექნება? გულის კვერცხები. ძროხის კვერცხები ან თუ ძროხის ისა ხორცს. ჭამე. ძროხა არა. მომე. ძმა. აა შენ ამფერი ბუტუტა და მეგობრებო, ვართ ლაპლანდიაში და დღეს ვნახავთ თოვლის ბაბუს კუზიან. რას ლაპლანდიაში? შენ არ მითხრა ინდოეთში ვარ თელი ისა ტაშიტაი და განახოვო? ინდოეთში წავალ და ტაშიტას განახებ და ელიფსაც. ფუ ელიფი არ გამაგონო. მადლობაღანა. და მეგობრებო, და როდის წავიდეთ? ღამე არის ხო მარტო მიღებები მაქვს. რო დაღამდება წავიდეთ რა. და გათენებული არა დაღამდა ჯო, აი რა ფერია ჯო. ჩვენ რომ მოსაღამოვდება მეგობრებო, დაგიბრუნდებით თან თოვლის ბაბუსთანაც წავალ. დედა რა ცივა გარე გევყავ. ვაიმე ბებო რა გინდა? გადაარჩი. ვაიმე ბებო მაგიდი და ჩამეტ! ბებო, თოვლის ბაბუსთან წავიდეთ დაღამდა. ჩემი ქრაში. ჩაიცვი თფილად არ გიმიცინდე. ხო, კარგი, ჩემ ოთახში მაქვს მე ტანსაცმლები და აგერ გევეკვე ხე, გევეკვე. არა, იქ ჩემი კურტკა მაქვს North Face-ის. თეთრი. ვაიმე რა ბლაბუდებია. უი, ნათურები ყოფილა. ნათურებში ვებები მეგობრებო. მოდი აქ ავიღოთ, ჩავიცვათ ტანსაცმელი. აძევდა გო? ვი, ბებო. კურტკა ჩავიცვათ მეგობრებო. ხო ბებო, მე ჩავიცვი ახლა კურტკა და მოვდივარ. მეგობრებო, ძალიან ცივა აქ ლაპლანდიაში და რა ვიცი რა. თან ბებო ნაძვის ხესაც ვნახავთ. ვითომ არ მინახე, აგერ არ მაქვს. რა ხელა. კარგი, წავედით აბა. რას მომიხურები? აი ვინ არის კობრა კაის ამან. თუ ბრუს ლის. ბაღანა ცურავ შენა გინდა. ოი ბიჭო დავა ნახუი. აა ბიჭო შენ ვის ელაპარაკები ეგ? შენ შმიტიანო. ვაიმე ბებო. აი პე. და აი რა ამდენი. მე ვიცი ახლა ბებო. და რა მიშველეთ? ცალით ირკველი ვკვდები ვაი. ვაიმე გაატარეთ. მეც ვკვდები, გამატარეთ მეც. ჩემი ბები არა. აქ როგორ შეიძლება ქალბატონი დავი ნახვიეთი შენ. აჰა, დედა ვკვდები. მაიცა ბებო მეც მივცე, ბებო დამელოდე, ბებო დამელოდე, მეც მივცე. ამოირო ახლა. გეშინია თუ რა? ამივეცი ბებო. 100 ევრო, ერთი გოლი და ეს 100 ევრო მეგობრებო. უფ. დიდო! ვაიმე ბებო, რა ხდება? ქორ დეგა, თოვლის ბაბუა ვაიმე იპარაგო, ე ვინა? ბებო, თოვლის ბაბუა, ვინ კუზი არის? ამის რა გადავიხადე მე 100 ევრო. ვაიმე ერთი მქველთან ჩავიდეთ. არა ბებო, ბებო დაელაპარაკე რა ცხას გაჩუქებს. გევი ბიჭიკო. რას იცინი ახლა მოგისო? თოვლის ბაბუ, აბა რა რა? თოვლის ბაბუ შეკი ხო, აბა მითხარი, ხო, ხო, ხო. კუზიანი რატომ ხარ? არა არის ბებო კუზიანი. თავს რომ მღუნავს ის თავი ედება უკან და კუზი გავს. ვაიმე ხო ის ქალით თმებით არ ვიდა. არა ბებო არ ქნა ბებო. ხო მეგობრებო, აი თოვლის ბაბუ როგორ გამოიყურება? წვერები საწერი? შეიპა ასე? აჰა, წვერებიც აქ. ვაიმე შენა გავოქალო. რას მომატყვილე? ის თოვლის ბაბუა იყო? შე ფული მიმიბრუნე. ვაიმე არ გიბრუნე. ვაიმე ვაიმე აჰა ეგრე. ამო ბებო! არ მინდა მეშინდება. ამო ბებო რა ეს კეშინე თოვლის პაპაია. თოვლის პაპაია კი არა მიტყავ კუზიანი აქლემი არის. <laughs> ორი კუზი არ აქვს ამას ერთი აქვს. ხო დაელაპარაკე რაღაც შეკითხვები დაუსვინ არა? არ მინდა საშიშია. ვაიმე ბებო რა თოვლის და ჰავე პეჭები გო. მოძრა თავი. დედა არ მინდა წავედით, წავედით რაღაცა მოგვატყუეს ერთი, წამოდი, ჩემი ფულიც ართვი იმ ღორს. შენი აზრით არა ვართვი უკვე? წინა ქალისა ჩავართვი. აა კიდე გევეკვეხე. გიმიშვი და მანერები არ გაქვს. თოვლის ბაბუა კი არა ვინც ხარ ბუღა ქლემი რა ვიცი ვინც ხარ გამოქლავებული რა არის. ამდენი ხალხი მაგის წინ ხო წაეთ უკან. ვაიმე ქალბატონო ის რა არის თოვლის ბაბუა კი არა მართლა ქლემია ბავშვი ეშინდა ბღავილი დაეწყა. მამა იქ ქამელია. ქამელი არა მაიმუნის ბიძაშვილია მაიმ ვინც ხარ. დედა. თოვლის ბაბუ რა თოვლის ბაბუა ეგ თუ დღეს მოსალოდნელია უდიდესი თარსხალი. ხათ დარჩეთ სახლში. ბებო საკატავებზე წავიდეთ, გამოვიკატავებთ რაღაცა რამე რომე. კურტკას დავკიდავ მანამ. შენ ვერ გეინახე, ვერ გეგეჭო, ყრუ ხარ? აბა ახლა მართლა შტორმი ხომ არ მოვა რა? აა ხო. დროზე გეთრიე. კაი მივდივართ თან კურტკას დავკიდავებთ იქ. დედა? ზიზუნა. თუ მაყვალა ეგ. ალო მაყ. ალო. ალო, ალო. დაბლაყ თუ არ გესმის ნუ მირეკა. ნერვები მაქვს შენი? ბებო, ხვალ მიხვალ? არ მიდურს. ბებო, ხვალე სად წავიდეთ? ბებია ჩემთან. რა ვიცი? სად წავიდეთ ხვალე? ვიცი ერთი და. მე რომ ასე ახალგაზრდა ვიყო, სადმე კი ვერ დავძრებოდი, მამიკა რომ თმებით მითრევდა. მაგიდაზე მარტყმევინებდა თავს, სადმე წასვლა არ მომინდებოდა. ბებო, ჩვენ ერთეულის დღელია. დამიდგი რა ჩაი მინდა. ბებო, იცი რა უნდა გითხრა? ან ხვალე წავალთ ანუ ერთი რაღაცა თოვლის ბაბა. გრიპი მესხა. თოვლის ბაბუა არა ბებია, თოვლის ბებია და იმის სახლია მოკლედ და ეგზოტიკური რაღაცები და იქ წავალთ და მოვინახულებთ მის სახლს და შემდეგ წავალთ უკვე რატო წი? იდი ბებო. თოვლის ბაბა გირჩენია. არა, არ კახებულო შენ. მისი სახლი უნდა ვნახოთ ერთად ჩვენ. ეს არის ჩემი სახლი. შენ ტრეიდერო შენ. რა ფანჯრები დახურულია ბებო ისედაც. ხო და კაია მიღ მე კაია ერთი ძლის მევშორებ ხალას და გამომიგზავნე. ბებო მესმის? გამომიგზავნე მაგა ჩემ მაგა გეგონება მე ბაღნებს აკეთებ და მელა ვუცავ. ძიძა ვარ თუ რა ვარ ე? ამაყურეთ. ხო, ეს ტრუსიკი აწევდა გო. ჩემი ტრუსიკი არ გინახავს? აუ, გამაღვიძა რა. არა, არა. ჰელე ერთი შემომხედე თვალებში, ელე არ ჩკები ჩამევწიო. არ მაქვს. თვალებში ხომ არ გეპაწავები შენ ცოტა? შენ ცოტა დედაშენაც არ უნდიხარ ჩემთან გაგზავნის მარტო. წავედით საკატაებზე. შენ ჯობია მუშაობა დაიწყო. ყველაფერზე მე არ გიდგიხდი. წინაზე 10 თეთრი არ გქონდა, ჟუაჩკა გეკიდა, მე გიყიდე. ჰა. შევცი ბებო დამიდგი საჭმელი მშია. დამოდი. ვაიმე ერა ციგანკა ევკიდე გო რას ვათხოვებდი ჩემს გოგოს იმას მაინც კაი კაცი ყოლო დავიწყე მოზვენიული რომ მეიყვანა გო. მეგობრებო, შემდეგ ეპიზოდში უნდა ვიყიდოთ ტელეფონი, იმიტომ ეს iPhone 12 უკვე ძალიან ბევრი ხანი მაქვს და ახალი მინდა. ხო და? რაო რაო? ძალიან მოძველდა ეს ტელეფონი, ახალი უნდა ვიყიდო. ე ნოკია აი მაგ რომ დევბადე იქიდან არა. ეს ნოკია პირველად რო ეს ვიყიდე 1900 200 527 წელს. აა. ხო. მე მეგობრებო, მე მგონი ჩააფრინა სკლეროზი. ხო, რა უი ხორცი ხო? ბებო, ბებო, ახლა საკატაოებზე უნდა წავიდეთ ან სახლი და მოვინახულოთ თოვლის ბებოის. და იმენა მაგარი იქნება რა ყველაფერი. მე ვინც ხარ, ღორი ქალი არ მიხსენო. ე ბებო, ისეთ ბებია შენაირ და მასაც შვილი ყავს და უყვარს. აი გე, ოდა ეგრე უნდა მივიდეთ ახლა მივახ. მე ვიცი შენ იმასთან რატომ გინდა მისვლა. მისი შვილი მოგწონს. დედა რა ბლაყვი ხარ. ამითხარო? არ მაწ არც არის არც არის ვაფშე იქ ბებია. თუ არა რატომ დავესტუმროთ? ვაიმე კი უნდა ვესტუმროთ და დავათვალიეროთ მისი სახლი. მოკვდა, აღარ არის ბებია, მოკვდა, ჩაცვლა მის სახლში. და შენც გინდა რომ ეს გიმისტუმრა. დედა, დედა. მე მარტო წავალ არ მინდა. კაი, წა. დამიდგი საჭმელი, წამ და წავალ. დამტიე ხომ? წამოხვა შენ ჩემთან ერთად. ბებო ახალი კომპოტი მაქვს, გინდა? გინდა კი კაი. ბებო, ჩიფსები, ტაკისები ვიყიდოთ, ბებო და ვჭამოთ. ტრაკისები? ტრაკისები არა. მე ტრაკისები და ტუკისები არ ვიცი, მაგრამ ჩემს დროს რომ იყო ლობიო, პურში ჩადებული რაკა იყო? შენ რომ ამოოჭობდი და რომ შეჭამ დედაჩემზე რომ გვეთქვა რომ პეჩენი არ მიყიდა, ვუიმე, იმ პეჩენის შენ გაგიყიდა და იმ პეჩენიას თვითონ იყიდდა. აა, დებილი დამპალი მეგობრები გყავდა? დედა მეთქი. აა, დამპალი იყო. თქვენ კიდევ აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ. აბა ყოველ წუთში ჩემთან გაგზავნის. ვაფშე აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ და გააქვთ სასაზღვრო რა გამოჩნდეს სხვა სხვა ვიდეოები, ბებო. ჭამე ერთი და. ხო, ბებო, ჭამი წავედით ახლა ჩავიცვათ კურტკები და წავედით ჯერ ვიკატაოთ. კამპოტი? მომე კამპოტი. ეს კარები დაგიქმნათ, რა ეგ რაჭუნება რაც ხარ. რა ეგ რაჭუნება კარები, რა ქნა? კარგი, დავლევ ამ კამპოტს და წავიდეთ ბებო რა, კურტკა ჩაიცვი შენ შენი და მე ჩემსაც ჩავიცვავ. არ მაქვს. ჩემ მოდი ჩემი ჩაიცვი მაშინ. არ მინდა მაქვს. აბა არ მაქვს. ჯუნკლური რაც მინდა და შენი ნაყიდი. რაც ხელს გიყიდდა. მე რომ ვიყავ დედიკო ღაზლები ყიდულობდა. შენ კიდე ხო გყავს შვილი კაცო. ეს არის მეგობრებო მამის კუთხე და ვინც აიცით. ეს მამისჩო დედიკოიდან ვარ. შეხედე ისე ვეზიზღები რომ იმ ძროხა ქალზე მადარეთ. ახლა მე და ის მახინჯი ქალი შევდრებით? ა ბებო ჯერ მოდი ვიკატაოთ თუ ის ეგზოტიკური სახლი დავათვალიეროთ. ჰა? სად არის მე ეგზოტიკური სახლი? ბებო სად იყო ეგ სახლი? აი კიდე უცდი ამ დედა ირემი გო. ა ვიცი ხო მაგ მეგობრებო ირემი იცი რა კაი ხორცი აქვს? არ ჭამო ახლა ბებო, მაგ ცოდვაა. აი მეგობრებო როგორი ირემები არიან. ვისია? ზებრას უფრო გა. ეს თოვლის პაპა არის. მინდა. ავი, აქ მაღაზია ყოფილა. ავი, საჩუქრებია, ეს რა მობებო შევდი. საჩუქრებია და. რა ვიცი. მოდი ჩემთან, მე. ბებო რას აკეთებ? აი, ეს ვერ არის. სადაა ეს ეგზოტიკური სახლი? აუ ბებო მოდი! ბებო მოდი! მე მაგ რა გინდა ბებო? მოდი, აი მეგობრებო, აქ არის სახლი. აქ რიგი არ არის. ჯერჯერობით ალბათ ყველა თოვლის ბაბუსთან არის მისული. ბებო მოდი! ბებო ღამე არ არის აქ მიღებები. ბებო ღამე არ არის აქ მიღებები და მალე მოდი. ყიდულობ ახლა ხომ ხედავ? მაგ ბებო მაგ უფასოა ყველაფერი. ეს ვაჯო. აბა გიფტ რა წერია? ვაიმე! წავა ბებო, ეხლა დავათვალიეროთ ეგზოტიკური სახლი და შემდეგ ვიკატაოთ. მე სადმე არ გევეკვეხებით. აი ბებო აქ არის. შევიდეთ, მოდი. აუ, აი შევიდეთ მეგობრო. მისის კლაუსი. აუ ბებო, ბებო, მეგობრებო, აი როგორ შევდივართ? ფუ. ჩემი ოთახი ტოჯვია. ე რა ჯო? კაფეში ვარ ბებო, იცი? არა ჯო. დედა რა კაი საათია. კაი ბებო, წამოდი წავედით, მოდი რა. აქ არ გვინდა რა. დავათვალიეროთ ყველაფერი რა. წამოდი ბებო, ახლა აქ შევიდეთ, დიდი შენობაა. იმ ფერი საკატაო არ არსებობს, რომლისაც მე მეშინია. ბებო, მოდი აქ შევიდეთ ჯერ, დიდი რაღაცა არის აი აქ. დიდი რაღაც შესასვლელია, მოდი დავათვალიეროთ. რა არის აქ? ტიკეტ 5 კოინ. მე ბებო რა არის ნეტა, წავედით. ნახოთ აქ ეს რა ჩემი სოფელი. და რუკა არის სანახავი? ეს რა არის? რა? ნახე აქ ისრიან ვიღაცები. დრო ნელდება და ნახე აქ ისრიან. თამაშობენ ყველა. აქ უნდა ბებო უნდა დაათვალიერო. წამო ბებო წავედით ეხა. აუ. აუ მე მომეწოდა? მეგობრებო თუ ორი არ მაქვს ბებო შენ იყიდე. 12 ტიკეტები აქ იყიდებოდა, ანუ აქ უნდა იყიდო ტიკეტები და იქეთ გადახვიდე და იკატაო. კოინ აღარ მაქვს ტიკეტი. რატო? მოშდა ვიყიდე ბებო. აი არ მყიდა. მეც არ მაქვს. აუ ბებო არ გვინდა რა ტიკეტები ერთი შენ რაღაცას იზამ და შევალ. აა ბიჭო ევრო ბიჭო რაღა იყო. ბებო ევრო მივცეთ, ევრო წამოდი და წამო ევრო მივცეთ და ვიკატაოთ. სადა? წამო მყევ მე ვიცი. რამ დამეჯახო ამიხვალ. გიქ რა მაგ ფეხი იგერე იმ ნაღვძვის ხის ტოტებში შეგააფრენ. აი აქეთ შევოდი ბებო აქეთ. White slide red red side red side წამოდი იქ white side დამტვრეულია. მე თეთრი მინდა. დამტვრეულია! უიმე თქვენ ამოწყდით. მე რა გარდა დადგეს რომ გვითხრას რა არის დამტვრეული და რა არა? მაიმუნები ესენი. ისა ბებო მატარებლები სად არის? მეგობრებო, მატარებლები მოაქვთ, დაგიბრუნებ ბიჭო, ძლივს არ მოვიდნენ. ხვეთი. ვიღაცა ელფივით ჩაცმული, ელფივით ვიღაცა ელფივით ჩაცმული მოვიდა და ეძახდა რომ თოვლის ბაბუა ვარ, თოვლის ბაბუის ელფი ვარ. აი აგერ მატარებლები მოიტანა. ძლივს მოაქვს და დეიბზგლა. კაი, პირველი შენ წადი ბებო. ანაც თუ მე წავედი, მე ვარ მაინც ახლა იუთუბერი ვარ და კაი რა ხარ? იუთუბერი ბებო. წავედი! წამო ბებო. უხუ. უჰუ, აუ რა მაგარია მეგობრებო. აი აქ შეგვიძლია დავინახოთ ყველა, რა მაგარია. დავინახოთ მთლიანი სამშობლო. იმან რა თქვა არ მეშინია. ვა, ისე რა მაგარია. შევედით. რა მაგარია. ვაიმე, შემდეგ ბებო თეთრზე დავჯდეთ. უჰუ, ეს ვისი ის არის წინ? ვინ მოდის? ვაიმე! ბებო! ბებო, მე უკან მივდივარ! ოიმე! ბებო, მიშველე ბებო! ოიმე! ვაიმე! წავედი, ბებო, წავედი. სად ხარ ბებო? ოიმე! უჰუ, და მოვედით მეგობრებო! წამოდი ბებო, ახლა თეთრზე დავჯდეთ. გეთრია იქეთ. არ გინდა, აღარ გინდა? ა? სად ვარ ბებო? აგერ გასასვლელია. მეგობრებო, იმედია მოგეწონათ, მაგარი კატავი იყო. აბა არ მეშინიაო ბებო. ჰა? აგერ აჭიშკრები ბებო. ბებო აბა არ მეშინიაო. აი მე დავდე რა ქნა იმან. მეგობრებო, მაგრამ ვიკატავეთ იმენა, გავერთეთ. შენ მოწდი. ა კიდე რიგია ბიჭო. შენ მოწდი. მე შევალ ბებო და ნუ შემოდი შენაც სტამლები უნდა იყიდოს მეგობრებო, იქ მაღაზია რომ იყო. აი მეგობრებო, ასეთი ნაძვის ხე გვაქვს აქ თანსაჩუქრები. ტრეილერში ნახავდით, აქ ეს დავამატეთ ღუმელი, სადაც ნთობადად ვთბებით. ნუ აქ დავამატა ბებომ რაღაცეები, რა აქ ეს არ მინახებია, ხო, ეს არ მინახია. მე თან დავიბან ტანს და თან დავუწვივ ლო რა კარგია. ეს დავიბანოთ. არა, ჯერ არ დავიბან, მაინც ჯერ. აი ეხა დავიბან. ლა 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 ლა. ო რა კარგია დავბანვა რა. თავისუფალი ხარ იმენა მერე. ავიღო ეგ საპონი, ხელები დავიბანოთ. და გავიდე გარეთ. სად არის მოდი ხა ბებო? ჩემეთ გავი აა მაქვს სტეიკები ოთხი და შევჭამ იმას აი კუხნაში შევჭამ და სამზარეულოში ბოდიშით შევჭამ. ასე ნამდვილად ოთხი შევჭამ. ძალიან მომშურა იქ რომ ვიკატავე. და ასე შევჭამე მეგობრებო. ახლა ეხლა ვითამაშებთ Fall Guys. მეგობრებო, ალბათ იცით ტელეფონებში რომ გამოვიდა Fall Guys-ი. მაგას ვითამაშებთ. ოპა, მიდი, ოპა, გადავხტი, აბა რა, მიდი. გადავხტი აქ, მიდი. ოპა, გავედი ფინიშში, აჰა. ფინიშში გავედი აქ. აჰა, აქეთ. აჰა, და მეორე რაუნდი იწყება მეგობრებო. აუ, მარტო ვქები. ოპა, გადახტი. ოპა, აქ უნდა გადავრჩე, უნდა გადავრჩე. აჩუ! ტულულულუ, ვა, რეზი მირეკავს, ხო, რეზი? ო ბიჭო, რაღაცა ტელევიზორში ვიყურებ და ბებია შენი დადის ცხენით. ცხენით თუ ირმით? ხო, ირემი, ხო, ირემია. აჩუ! რა? იჰა! ხო, არ გააფრინე ბიჭო, მოვალ ერთ და ერთ უნდა გაგითიშო ეხლა და მოვალ, კარგი? აჩუ, აჩუ, ცხენა. უნდა გაგითიშო ეხლა და მოვალ. ხო, კარგი. აჩუ, აჩუ, ცხენა. გავიდე ერთი რა. სად რა ხდება გარეთ? აჩუ, აჩუ, დავწევთ ცხენა. სად გაგაძენა? არა, ბებო, ვაიმე, ბებო გაჩერე! გაჩერდი, ბებო, გაჩერდი. უი, ბებო გაჩერდი. ვაიმე, ბებო გაჩერდი. გაჩერდი, გაჩერდი. ხედე რა ლამაზი ცხენი. რა გინდა ბებო ეგ ცხენი? როგორ აიღე? დადე გიყვირებენ ა. მინდა. დადე ბებო გიყვირებენ. არ შეიძლება თოვლის ბაბუის არის ეგ. ა მინდა. აა ძლივს აღარ არის აქ რიგი. ცხენა, საით კარგად. ქალბატონო დადევი ცხენით არემ და გაკავებ. აი ბებო ხო გითხარი, ბებო დაგაკავებენ, დადე. უყვარ ვარ. დადე ბებო დაგაკავებენ, დაგაკავებენ, შემდეგ ციხეში ჩაგსვავენ. დადე ბებო. კურტკა ხომ მაცვე გავიყინო. მინდა. ბავშვი, ნუ იცავი ახლა აი ბებო რა. არ შეიძლება დაგაკავებენ. თორე მე რა? ხო მეგობრებო ეს მარტო ღია არის ერთ დღეს. რავი, მეგობრებო, ვაიმე შეაყენე და დაგიბრუნდებით. თავისუფლება ირმებს! რა ხდება კაცო? თავისუფლება ირმებს! ბებო რა გჭირს? ბებო ჩუმად წავერდით სახლში, წამოდი რა თავისუფლება ირმებს, წადი. წადი მაგით დაფრინავს თოვლის ბაბუ და გარიგებს საჩუქრებს. მეგობრებო ეს დაკეტილია და მაგიტომ არ არის ერთი დღე არის მხოლოდ ერთი. ეს საცოდავი ცხენები მკუზიან ვერ დალიო ცუძლებენ. აი close დაწერია მეგობრებო და არავინ აღარ არის შით. ცხენი მინდა. თოვლის ბაბუც აღარ არის მე მგონი იქ ისე რა ქვია მეგობრებო. ესენი სულ აქ არიან იმ. კაი ბებო იქ რო ჩავართ ქალაქში გიყიდე ერთი ცხენი. ინდოეთში რო ჩავართ იქ გიყიდე ერთი ცხენი. ინდოეთში ბებო გიყიდი, კაი სპილოს გიყიდი იქ ინდოეთში. სპილო მინდა. ტაშიტას თუ გინდა ამ განახვა აღარ იტირო. ტაშიტა თუ გინდა ამ განახვა არ იტირო. სო. ბებო, ხო წამოდი ერთი მოვიპაროთ ეგ ცხენი. წამოდი. ყველა გავუშვათ ვაფშე, წამოდი. ოღონდ რო დაღამდება მერე. დედა, ის რა ფერი სიბინძურე? ოიმე, აუ ბებო, ბებო რა ცხენი და ირამით რატო დაიბადი ვაფშე, რა გინდოდა ა? კარგად ხარ? აუ სიზმარი იყო. საკატოებში საკატოებს რომ მიმიყვა, ალბათ იქიდან ავად ხარ. აუ ის თოვლის ბაბუ ყუზიანმა რასღა დამართა ჯადოა თუ რა არის ვერ გავიგე რა. ჯადო არა, სკლეროზი. ვაფშე ერთი ეს ჩუ ბებო, ბე ბე, ბები ბე ბე. ერთი წამი ბებო ის და ისა რა ქვია ცხენები ისა თოვლის ბაბუ გაკეტილია თუ არა ნახო. იმიტომ რომ წაღა მოაგეჭო. ცეცხლისა და ხომ არ იცი? არა. აა მეგობრებო, აი ეს დამისიზმრა და მართლა ეს ყველა ქლავსა დაწერა და შიდი ვინმე არ არის. რა იყო ბებო? მოი ერთი. მოვდივარ ხო? ხო ბებო რა იყო? ცეცხლისა და ხეში ვკავია. რა ის მოვდა? მოვდა არ. რა? რა? რამ დაიბღუზა? რაცხარი გამცდა არა. ბებო რა არის? რა? რა ხდება ბებო რა იყო ნეტა ეს? ვა რა მაგარია. ალო, ალო. ნაძვის ხე იხსნება. აა, დედა რა ფერ ხარ? გოგო ჩამოგივდა? კაი გოგოა? ამან გურიგოთ. აბა რაგო. და ახლა ვეტყვი რომ და ახლა კაფეში წევყვან დედა და თამიშად ვნახოთ და ესენი მარტო დავტიოთ და აი ნუ მალე ბებო ახლა ვეღარ ნახავს და კარგი იქნება რა. ნიკა! ფუ შოჩიკო! ხუ ხუ გამეთრიე ერთი. ამადაც. აა! ასე რა ქნაჯო? ბებო მომიპარეს! რაო? ერთი გევემზადო და მერე შენ აქ რა გინდა? არ მინდა იმ გაცნობა. რა გაცნობა ბე? სად მივდივართ აბა, სად მივდივართ? ბებოსთან. სანტა მისა მი ფუ დარას მას რო ანუ მეგობრებო, ახლა გიხსნით, სანტა ბებიას სახლში არის კაფე გაკეთებული რა. სო. სანტა ბებია სახლში მივდივარ. ხო ვიყავით მაგ. ხო ვიყავით? წამოი. არ მინდა. აი ხო კარგი ხო? ალო აყვალა. გეგმა დაიწყო, თამაში დაიწყო. გავიგე. გეგმა ცეცხლი არა. ერთი რა ვიდი. წავედით, წავედით ხო. აუ გუშინ საკატოებს რო ვიყავი ცოტა გავცივდი რა. გითხრათ, გებნები, გაფრთხილებ, მაინც ცივდები. ხო, წავედით, წავედით. კი, დაგემშვიდობებით მეგობრებო და თუ გაინტერესებთ რა მოხდება შემდეგ ეპიზოდში, აუცილებლად დალაიქეთ და დააკომენტარეთ და აუცილებლად გამოიწერეთ და გაგვიწერეთ ზრღილაკი. და ჩვენ თუ მოგცემთ მოტივაციას და ბევრი ლაიქები ექნება და ბევრი კომენტარები, რა თქმა უნდა, დავდებთ ახალ ვიდეოს. ბედნიერება ხარ ჩემი ბედნიერება. ამან კიდე სიმღერა დაიწყო. ეხლა კი დაგემშვიდობებით. ამ ქორწილში მასე ვიმღერებ. რაო? ეხლა კი დაგემშვიდობებით. Peace.